სოფლიოს 1000 უძლიერესი კომპანია და მხოლოდ 5 ბანკი საქართველოს ბანკი მეორე უცხოური საფინანსო ჯგუფია, რომელმაც ლონდონის საფონდო ბირჟის პრემიუმ ლისტინგის სეგმენტში გადაინაცვლა. საქართველოს ბანკმა დადებითი დასკვნა 1 წლიანი მკაცრი აუდიტის შემდეგ მიიღო. ლონდონის საფონდო ბირჟაზე ქართული კომპანია საზეიმოდ მიიღეს. საქართველოს ბანკი მსოფლიოში ერთ-ერთი უმსხვილესი ბირჟის წევრი დღეიდან ოფიციალურად გახდა. ლონდონის საფონდო ბირჟაზე გაწევრიანებიდან რამდენიმე წუთში ქართულმა კომპანიამ საკუთარი აქციებიც განათავსა. ეროვნულმა პროდუქტმა მომხმარებლისგან მაღალი ფასებიც მიიღო. საქართველოს ბანკი ლონდონის ბირჟაზე 2006 წლიდან არის წარმოდგენილი, თუმცა ახლა მან პრემიუმ ლისტინგის სეგმენტში გადაინაცვლა. ეს კი მთავარი გარანტია იმისა, რომ ბანკი მეტ კაპიტალს მოიზიდოს. პრემიუმ ლისტინგი ის ჯგუფია, რომელიც მსოფლიოს მასშტაბით მხოლოდ ყველაზე ძლიერ კომპანიებს აერთიანებს. ასეთი სულ 1000-ია და მათ შორის 5 ბანკია. ფინანსური სექტორის განვითარებასთან ერთად, რაც უფრო მეტი ინვესტიცია გახორციელდება საქართველოში, რაც უფრო მეტი ინვესტორი დაინტერესდება საბანკო სექტორით, ნიშნავს ეს თავისთავად ცხადია, ნიშნავს ფულის გაიაფებას, ეს თავისთავად ცხადია, ნიშნავს კრედიტის გაიაფებას. იმისათვის, რომ საქართველოს ბანკი ლონდონის საფონდო ბირჟაზე პრემიუმ ლისტინგში დაშვებული იყოს, სხვადასხვა კომპანიები და იურიდიული პირები 1 წლის განმავლობაში ბანკს მკაცრ აუდიტს უტარებდნენ. ამ დროის განმავლობაში დაიწერა დასკვნა, რომ ქართულ კომპანიას კაპიტალის მოცულობა საკმაოდ დიდი აქვს და რისკები თითქმის არ არსებობს. ბანკის პროგრესზე დღეს ლონდონის საფონდო ბირჟის წარმომადგენლებიც საუბრობდნენ. ეს საქართველოს ბანკისთვის მნიშვნელოვანი წინსვლა. ამ პოზიციის დაკავება ყველა ბანკისათვის ავტორიტეტია, თუმცა ამას ყველა ვერ ახერხებს. საქართველოს ბანკმა შეძლო და საკუთარი კომპანია სტრუქტურულად ევროპულს გაუთანაბრა. ქართული ბანკისთვის დღევანდელი დღე მნიშვნელოვანია, რადგან ის შეუერთა ისეთ ბირჟას, როგორიც ლონდონის საფონდო ბირჟა. მისთვის ეს არის ფანჯარა მსოფლიოს ბაზრისკენ. მისი უფრო ახლო გაცნობა ინვესტირებას ნიშნავს. ფიქრობ, რომ მსგავს წარმატებას ქართული კომპანიები სხვა ბირჟებზეც მიაღწევენ. ლონდონის საფონდო ბირჟა 5 საუკუნეზე მეტი არსებობს და დღემდე აქ მსოფლიოს უმსხვილესი კომპანიების წარმომადგენლები ყოველწლიურად ჩადიან. საფინანსო ბაზრის ლიდერები ერთმანეთს წლიდან წლამდე მიღწეულ წარმატებებს ასწრებენ. ეს ორიგინალური შვიდსართულიანი შენობა მსოფლიოში ერთ-ერთი უმსხვილესი ბირჟაა. აქ ყოველდღიურად სხვადასხვა კომპანიის აქციები იყრის თავს. შენობის ორ სართულზე დამონტაჟებულია ეკრანები, სადაც აქციების ფასებია გამოტანილი. ციფრები აქ ყოველწუთს იცვლება. საქართველოს ბანკის წარმატება ოფიციალური შეხვედრების შემდეგ უკვე არაფორმალურ გარემოში აღინიშნა. ქართული საფინანსო ორგანიზაციის დაწინაურებას სუხიშვილების მოცეკვავებმა მინი კონცერტით აღნიშნეს. ფეჩენებელ ურსასტუმრო მანდარინ ორიენტალში ეროვნულ ცეკვებთან ერთად ქართულ წარმატებას ანსამბლი რუსთავის მომღერლებით ზეიმობდნენ. მართლა არაჩვეულებრივი ფოლკლორული საღამო მოეწყო სტუმრებისთვის. ძალიან კარგად მიიღო მაყურებელმა ქართული სიმღერა და ცეკვა და ასევე მინდა მიულოთ საქართველოს ბანკს ის წარმატება, რომელიც აი ამ დღეებში ასე ვთქვათ ყველასთვის ცნობილი გახდა. ბანკის წარმატება ფინანსური მხრივ თუ იქნება ნებისმიერი სხვა ქართული წარმატება, რა თქმა უნდა, ყველა ქართველისთვის ძალიან სასიამოვნოა. საფონდო ბირჟაზე გამართული ღონისძიებების შემდეგ საქართველოს ბანკის წარმომადგენლები ინვესტორებს ბრიტანეთის აკადემიაში შეხვდნენ. ქართული დელეგაციის წევრებმა სტუმრებს ბანკის სამმავალო გეგმები და ქვეყანაში არსებული საინვესტიციო გარემო გააცნეს.